რო ძალიან ბევრი რამე ვიცი მგზავრების შესახებ და ამას ვამჩნევთ გადაცემის დასაწყისში. კი ბატონო, და კიდევ ერთხელ ჩემი პატივისცემა და სიყვარული თქვენ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად მგზავრებს. მადლობა, მადლობა ჩვენს მაყურებელს. არა? კი, კი, ასეა მაყურა. მაგრამ და დავუშვათ ხვალამდე. რა თქმა უნდა, ცუ რაღაც ხვალამდე გემშვიდობთ. დროებით. Am dance, rogori.